მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის GT Channel-ი. დღეიდან გთავაზობ ჩემს არსზე გათამაშებას, რომელიც გავათამაშებ აი ამ VR-სათვალეს. იმისათვის რომ მიიღოთ მონაწილეობა ამ გათამაშებაში, საჭიროა შეასოთ აი ეს ფორმა. აქ როგორც ხედავთ, ორი ველია, პირველში წერთ თქვენ სახელგვარს, ხოლო მეორეში წერთ თქვენი Facebook პროფილის ბმულს. ჩემი კონკრეტულად ჩემი Facebook პროფილის ბმული აი ესე გამოიყურება. შესაბამისად აქ წერთ, ვაკოპირებთ და ვაწვევით რილაქს ატრავით. იმიტომ იმისათვის რომ გაიმარჯოთ და მიიღოთ ეს VR-სათვალე, საჭიროა გაითვალისწინოთ რამოდენიმე წესი. პირველი წესი: უნდა დალაიქოთ ეს კონკრეტული Facebook გვერდი, რომლის მულიც იქნება აღწერაში. მეორე წესი: სავალდებულო, ეს პირველი წესი სავალდებულოა, მეორე წესი სავალდებულოა. უნდა გაწევრიანდეთ აი ამ კონკრეტულ ჯგუფში, რა თქმა უნდა მული იქნება აღწერაში. ხოლო მესამე თავი წესი იქნება ვიდეოს, რომელიც იქნება ატვირთული Facebook გვერდზე, აი ამ Facebook გვერდზე გააზიაროთ საჯაროდ თქვენს პროფილში. ეს არის მეგობრებო სავალდებულო წესები. გარდა ამისა არის ორი არასავალდებულო წესი. გამოიწეროთ ჩემი YouTube არხი, რომლის მულიც რა თქმა უნდა იქნება აღწერაში და დაალაიქოთ გათამაშების ვიდეო. სულ ეს არის მეგობრებო, რაც შემიძლია გითხრათ ამ გათამაშებაზე. რა თქმა უნდა, თუ მეტი ლაიქი იქნება, მეგობრებო, შესაბამისად შემიძლია დავამატო კიდე რამოდენიმე ნივთი. მოდით ესეთ რამეზე შევთანხმდეთ. თუ 500 ლაიქს დააგროვებს ეს კონკრეტული ვიდეო, რომელიც იქნება ატვირთული YouTube-ზე, გავათამაშებ კიდევ ერთ ნივთს, ოღონდ არ ვიტყვი, არ დავასახელებ კონკრეტულად რა ნივთს გავათამაშებ. თუ მაგალითად იქნება 1000 ლაიქი, კიდე დავამატებ ერთ ნივთს, ასე რომ მეგობრებო, თქვენზეა დამოკიდებული ეს ყველაფერი. გააზიარეთ აუცილებლად Facebook-ზე მითითებული ბმული, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე აუცილებლად შემოწევ ამ კონკრეტულ წესებს, როგორც გითხარით, როგორც დალაიქებას, ასევე წევრობას, თუ ხართ გაწევრიანებული და ვიდეოს გაზიარებას. თქვენი იდეები, თქვენი აზრები შეგიძლია დაწეროთ ვიდეოს ქვემოთ კომენტარებში. დალაიქეთ აუცილებლად ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი სოციალურ ქსელები, ჩვენი YouTube არხი, იაქტიურეთ, რაც შეეხება გათამაშებას. დაახლოებით 2 კვირის განმავლობაში გაგრძელდება ეს გათამაშება. ზუსტი თარიღი შეგიძლია ნახოთ ჩემს Facebook გვერდზე, აი ამ გვერდზე დავპოსტავ გათამაშებამდე რამოდენიმე დღით ადრე, ასე რომ ყურადღებით იყავით. ასე რომ გისურვებთ ყველას წარმატებებს და ველოდებით თქვენს აქტიურობას. კარგად ჩანდებოდეთ.